Juliet Zakatunos, Madame Anisuple Batatas Asociacija, Mimartas, Sertelu Stadevis Sakatron Divans, Palbanot Vilek Divans, Issaon Tandeba Sakatonosi, Ot Huti Iblis, Oficialul Visitat, Dogot Samenegi Sakatron Departamentis, Informații Danaris Cnobili, Palbanot Vilek Divans, Sertes, ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს საქართველოში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ჰელსინკის კავშირი ერთადერთი უძველესი ორგანიზაცია არის ამ მხრივ. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ საქართველოს ჰელსინკის კავშირის თავმჯდომარე ქალბატონი მანანაჩაძე გამსახურდია, აუცილებლად უნდა შეხვდეს ქალბატონ ჰილარი კლინტონის. Ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც არის უძველესი ორგანიზაცია აგეთვე, ფაქტია ჩვენი ასოციაცია არის 1981 წლიდან დაარსებული და მოქმედებს. ჩვენ მოუწოდებთ ჰილარი კლინტონს, ჩვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელობას შეხვდეს მას. საერთოდ არ ვიცი, როგორ შეადგენს არსებული რეჟიმი, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, რომ არსებული რეჟიმი მხოლოდ და მხოლოდ შეადგენს მათი სასურველ კანდიდატურების წარდგენას. ანუ ეგეთ წოდებული ადამიანთა უფლებებისა და სამოქალაქო საზოგადოების ისეთ წარმომადგენლებს, რომლებიც ამ რეჟიმს ემსახურებიან. აქედან გამდინარე, ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობა მოითხოვს, რომ ქალბატონი ჰილარი კლინტონს შეხვდეს წესმედელ განმათავისუფლებელ წარმომადგენლები, ყველა ის ადამიანები, ვისგანაც შეიძლება ქალბატონმა კლინტონმა მიიღოს ობიექტური და მეტადიშოვანი ინფორმაცია საქართველოს მომხდარი მოვლენებისა. ადამიანთა უფლებების მდგომარეობა უმძიმესია ჩვენს ქვეყანაში, პატიმართა მდგომარეობები უმძიმესია და ადგილი აქვს წამებებს, და აქედან გამომდინარე აგრეთვე ადგილი აქვს, ესე იგი, პოლიტპატიმრების არსებობა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქალბატონ ჰილარი კლინტონს, თუ მას სურს, რომ ობიექტური და სამართლიანი ინფორმაცია მიიღოს ჩვენ ქვეყანაში მოხდარი მონენებისა და ადამიანური მდგომარეობის შესახებ, თქვით, რომ შეხვდეს ქალბატონ მანანაჩაძეს გამსახურდია საქართველოს ჰელსინკის კავშირის თავმჯდომარეს, ადამიანის უფლება და წესმედ ორგანიზაციის ხელმძღვანელებს. აი, ეს არის აუცილებელი პირობა, და თუ ეს არ მოხდება, ეს ჩავთვლით, რომ მისი ვიზიტი საქართველოში ამ შემთხვევაში არაფრის მსხვილი არ იქნება. იმიტომ მან ობიექტური და სამართლიანი ინფორმაცია უნდა მიიღოს ამის შესახებ. იმიტომ რომ პოლიტპატიმარი ცოდე განსახოდა კიდევ შიმშილობს ამჟამად, აგრძელებს შიმშილობას, და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ჩვენ მოუწოდებთ ამერიკის საელჩოსაც, ბუნებრივია, რომ მან თავისი თუ შეიძლება ითქვას ინფორმაციები გადასცეს და აღნიშნული იყოს ამ სიებში ჩვენი სახელი და გვარები, იმიტომ რომ აუცილებელია ეს, თუ გვინდა რომ ამერიკა იყოს ნამდვილად საიმედო და მეგობარი ქვეყანა საქართველოსი, და საქართველოში თუ არ განვითარდა დემოკრატია და ადამიანთა უფლებები, საქართველოში არ იქნა სევანაძეს სააკაშვილის რეჟიმი უგდებული, ამ ქვეყანას არ ემუქრება არაკ პერსპექტივა რაიმე დემოკრატიისა და ადამიანთა განვითარების მხრივ. აქედან გამომდინარე, იმედს გამთხოვთ, რომ ქალბატონი ჰილარი კლინტონის ვიზიტი ჯაჭვს გაწყვიტავს ამ ქვეყანაში არსებული რეჟიმის უკანონობას, ძალადობას და ასე შემდეგ. და კიდევ ერთხელ მოგვითხოვთ, რომ შეხვდეს ისეულ ადამიანებს, ქალბატონ მანანჩაძე გამსახურდიას და ყველა იმ ეროვნულ განმათავისუფლებელ წარმომადგენლებსა და ადამიანთა უფლებების ჭეშმარიტ დამცველებს, ვისაც შეუძლია, რომ ობიექტური და სამართლიანი ინფორმაცია მიაწოდოს ქალბატონ კლინტონს და ამერიკის ხელისუფლებას. სულიად საქართველოს ადამიანის უფლებათა ასოციაციის პრეზიდენტი გიორგი კერბალიშვილი. მადლობთ. ის დაწაიგო.